უნდა შედგეს თუ არა რუსეთის და საქართველოს პირველი პირების შეხვედრა. ამ კითხვით დღეს პალიტრატივი საზოგადოებას მიმართა. აუცილებლად. ისევ ჩვენთვის, კაცო, ჩვენი კეთილდღეობისთვის. აი მეგობარი მყავს რუსი, რა ცუდია. უნდა შეხვდეს. იმიტომ რომ ლაპარაკის ჯობს საქმეს ამ შემთხვევაში. აზრი არ აქვს. იმიტომ რომ არ შეიძლება რუსეთთან მოლაპარაკება. რა თქმა უნდა, უნდა შედგეს. იმიტომ რომ გზა შერიგებისკენ ომი და ომს არავისთვის არაფერი კარგი არ მოუტანია არასდროს და ჯობია შედგეს და რაღაცა მოხდეს ისეთი რომ ოდნავი შეთანხმება მაინც რომ საერთოდ ეს საზღვრები და ისინი ცოტა გაიხსნას. თავისთავად უნდა შეძლეს. უნდა შეძლეს. რაღაცა საერთო ენა რო გამონახო. შედგენ და ადეკვატური გადაწყვეტილება მიიღო. ჩვენ ყოველთვის მეგობრები ვიყავით. როცა ჩვენ გვიჭირდა, ჩვენ ვთხოვეთ მათ დახმარება და გვიცავდნენ დღემდე. დღეს რატომ უნდა ვიყოთ მტერი ერთმანეთის? უნდა შედგეს, რა თქმა უნდა. რატომ და რომ გაუმჯობეს ეს მდგომარეობა, შეიცვალოს სიტუაცია, დიალოგით შეიძლება ყველაფრის გადაწყვეტა ალბათ. უნდა შედგეს. იმიტომ რომ სხვანაირად არ შეიძლება საუბარი და მთელი ამის შემდეგ მოხდება ყველაფერი. ჩერე შვეიცარია რა გაკეთებაა. ერთ-ერთი უნდა დაждენ და შედგება ყველაფერი ხუთიან. არავის შეხვედრა არ მინდა შემოგები. აი რა ხდება, აი რა ხდება. მოგწონთ თქვენ ახალგაზრდები ხართ. რო შეხვდერა, რა უთხრა, რა უპასუხო? რა თქმა უნდა. იმიტომ რომ აუცილებელია კონტაქტი. აუცილებელია. რუსეთი არის უზარმაზარი ქვეყანა, რომ სასაც მთელი მსოფლიო პატივსაც. ალბათ უნდა შედგეს. იმიტომ რომ რა ვიცი, ყველაზე ურთულეს საკითხები რო გადაწყვეტა. უნდა შედგეს. მაგას რომ მაკითხებით, იმიტომ რომ მაგას ვინც მოისმენს, ის ისედაც მიხვდება. უშათუ. ო, ბიჭო, როგორ რატომ? სოფლიოში არის ტერიტორიით და სიდიდით პირველი თუ არა მეორე სახელმწიფო და აბას ვის შეხვდება? წავიდეთ.